სპეციალური პასუხისმგებლობა ეს სისტემაა, რომელიც ადამიანს ბავშვობიდანვე უნდა განმოვითაროთ. პატარა ტანმოვარჯიშეების, სოციალური კლიპებითა და სასარგებლო რჩევებით თანატოლებისათვის. სად არის წარმატების გასაღები და როგორ დავიმკვიდროთ თავი უცხო გარემოში? ლაბორატორიაში სტუმრად მსახიობი ნიკა ნანიტაშვილი და მარკეტინგული კომუნიკაციების სპეციალისტი ნათია სირაბიძე. რუბრიკაში ემიგრანტი ისრაელში მცხოვრებ თორნიკე ჭიჭვეიშვილზე გიამბობთ. ღმერთო, ნებისმიერი მოვლენის მიმართ ინდიფენტურული ვიყო, მაშინ ფაქტობრივად ყველაფერი დამთავრდება და სიცოცხლე აზრი დაეკარგება. როცა შენთვის სულ ერთია, როგორ ცხოვრობს შენი ქალაქი, შენი ხალხი, აღარ გაინტერესებს, გამოხედავს თუ არა ის ქალბატონი, განსაკუთრებული ყურადღება რომ მიაქციე. როლი კარგად ითამაშე თუ ცუდად, მაშინ რჩები იმ კაცოთ, რომელიც ნელ-ნელა ჩაქრება. ბოლოს ყველა ჩავქრებით. მაგრამ სანამ ვართ ამ ქვეყანაზე, ღმერთმა ნუ ჩაგვიქროს ემოცია და სამყაროს აღქმით გამოწვეული ყოველდღიური აღტაცება. ამ სიტყვების ავტორი კოტე მახარაძეა, არაჩვეულებრივი მსახიობი, რომელმაც რუსთაველის თეატრში მიხეის თუმანიშვილის გუნდთან ერთად ახალი სიტყვა თქვა. სპორტული კომენტატორი, რომელიც ბრწყინვალე რეპორტაჟებით გამარჯვებებს გვაუწყებდა. მშვენიერი ქალების გულთამყრობელი, დიდად ნაკითხი და განათლებული. თავისუფალი და ჯანსაღი კრიტიკული აზრის მომხრე. ახალი თეატრის დამაარსებელი. ამ კითხვებიდან თუნდაც ერთ კითხვაზე დადებითი პასუხი დაამშვენებდა ერთ კაცს. ბატონი კოტეს პიროვნება კი ყველა კითხვას პასუხობს. დღეს მას 95 წელი შეუსრულდებოდა. Ну, как я танхмები, ნამდვილად არაჩვეულებრივი, როგორც პიროვნება, ასევე სპორტული კომენტატორი, საოცარი როლები დაგვიტოვა და საოცარი ნამუშევრები. და საოცრად თანამედროვე იყო. ნამდვილად, გეთანხმები. ჩვენი დღევანდელი თემა არის სოციალური პასუხისმგებლობა, რომელიც მე ვთვლი, რომ ადამიანს ბავშვობიდანვე უნდა ჩავუნერგოთ და ვასწავლოთ. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ, არაჩვეულებრივი სტუმრები გვეყოლებიან, ტანმოვარჯიშეები, რომელთა სოციალურ ქსელში განათავსეს რგოლები სახელწოდებით ჩვენ გვიყვარს ჩვენი ქალაქი ჩვენ ანონსში ვნახეთ პატარა ნაწყვეტი ზებრაზე გადასვლის კულტურა რო დაინერგოს ბავშვებმა როგორ ფერადად და ლამაზად პლასტიკაში აჩვენებს საზოგადოებას ეს ყველაფერი და ჩვენი სტუმარია ვალენტინა კუზმიდი ტანვარჯიშის უმაღლესი სკოლის ხელმძღვანელი მოგესალმებით მადლობა სტუმრობა მოგესალმებით როგორ ბრძანდებით როგორ განწყობაზე ხარ ძალიან კარგი განწყობაზე ვარ მით უმეტეს როცა ბავშვებს ეხება ჩვენ მანდავართ ყოველთვის ვუჭერთ მხარს ბავშვებს ბატონ ვალენტინა არ შემიძლია რომ აი იმ გოლზე არ ვისაუბროთ, როგორ გაჩნდა ეს იდეა და საერთოდ ესეთი აქტივობა და რა გამოხმაურება ქონდა შემდგომში? საკმაოდ დიდი გამოხმაურება და ზოგადად, ანუ ამაზე სულ ფიქრობდით, ეს სოციალური კლიპები რომ გავაკეთოთ და დამზადდეს ჩვენი ისევე ჩვენი ბავშვებისთვის. იმიტომ რომ ზებრაზე რომ გადადიხარ, საერთოდ არავინ არ გიშვებს და არ იცი, გადააბიჯონ, აბიჯე და სახვიდა. გეშინია, სანამ მანქანები არ გაჩერდება. კანონს იცავ, მაგრამ ვერ ხარ იმის იმედად. და დაცულად ვერ ხარ. დაცულად ნამდვილად. რა რეაქცია ქონდათ ხალხს, აი თუნდაც იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ შეესწრო ამ პერფორმანსს? დიახ, ძალიან საინტერესოა, ყველა ჩერდებოდა, ტარს გვიკრავდნენ, ანუ ალბათ თვითონ, რა ვიცი, ძალიან მათთვის ყავით მაგალითი ერთგვარი ასე გამოდის. დიახ, ალბათ მას. თუმცა ეს არ არის ერთი ვიდეო, რომელიც არის, არის მე ნახე კიდევ ერთი, რაგავს რაც ეხება. სადაც ბავშვები მოგვიწოდებენ რომ ნუ დავყრით ნაგავს ქუჩაში. რა თქმა უნდა. და არ ვიცი, ალბათ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სწორი, როდესაც სწორია თუ უხერხული, არ ვიცი, ბავშვი რო ამისკენ მოგვიწოდებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ბავშვები არიან ყოველთვის ნათელი, მაგალითად როგორ მივბაძოთ. თვითონ გამოხატვის საშუალება რომ ადამიანებმა იმ შესაძლებლობით რომელიც აქვთ გამოიყენეს და სწორედ ამ კუთხით დაგვანახეს რომ ეს არ შეიძლება, ეს ცუდია. პირველ რიგში თვითონ გაიაზრებენ ბავშვები, უკვე დიდი პლუსი არის და შემდგომ უკვე შენ რომელიც უყურებ ამ ვიდეოს, უკვე გაზრდილი, უკვე ნაგავდაყრილი, უკვე ზებრაზე გადასული და არ დათმობილი ასეა. თუმცა ტანვარჯიში არის ერთ-ერთი უძველესი სპორტის სახეობა, ხო, რომელიც ჯერ კიდევ საბერძნეთიდან ცხენზე დაჯდომას გულისხმობდა. ჩვენ ხშირად საუბრობთ და გვაქვს პრობლემა ბავშვებში იმისი, რომ ისინი არიან გაჯეთ დამოკიდებულები, რომ ძირითადად სულ რაღაცას მუხრილ პოზაში არიან, ხერხემლის პრობლემები აქვთ, წონის შესაბამისად. რდისთვის არის აუცილებელი, რატომ უნდა იარონ ბავშვებმა ის სკოლასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ? დიახ, მით უმეტეს ეხლა, ანუ კოვიდ რეგულაციები და რამდენი ხანი ჩვენ ვიჯექით ესე თქვა სახლში და ეხლა რასაც ვხედავთ, ძალიან ბევრი ბავშვი მოიხარა, მოიმატა წონაში. და ზოგადად, რასაც ჩვენ ვხედავთ ამ ბოლო 10 წლის მანძილზე, ბავშვი ვერ ხტუნავს ორფეხზე, იცი? აი თქვენ შეგიძლიათ შეამოწმოთ. აი რეზინობას რომ ჩვენ თამაშობთ. დიახ, ჩვენ რომ თამაშობთ,
ეხლა ეგეთ რაღაცას უცბად ვერ ახერხებენ. ჩვენ ვასწავლეთ ან ჩაულებრივად ხტომას ახტუნაოთ, ანუ ლახტით, რომ ვიხტუნაოთ. იქიდან იწყება, ანუ ტანვარჯიშიდან იწყება პირველი ნაბიჯები, რაც ჩვენ ადრე ვთამაშობდით გარეთ. ეზოში. ეზოში სხვათაობა ვარ ჩვენთან ხვდეთ. ჩვენ დროს არ იყო კომპიუტერი, არ იყო სოციალური ქსელი, მობილური, ჩვენ გვიწევდა და გვინდოდა და გვიხარო და ეზოში ყოფნა, შესაბამისად აქტიურები ვიყავით ფიზიკურადაც, ანუ წაიქეცი, მუხლი გადაიყავე, ჩაულებრივი ამბავი იყო. იყოს ეზოში. ახლა ეზოში ტელეფონი წხედა. რა თქმა უნდა, დიახ, ეს ალბათ ერთ-ერთი პრობლემაა ალბათ. და ეს არ არის ალბათ მხოლოდ პანდემიის მიზეზი, თუმცა ალბათ პანდემიამ კიდევ უფრო მეტად შეუწყო. ასე დროს ალბათ მშობლისთვის ნუ მაშველი რგოლი არის, რომ სპორტი, ტანვარჯიში გოგონებისთვის განსაკუთრებულად კარგი არის და ნუ გარდამცე რომ ფიზიკური მზაობა არის, მენტალურათაც აზრობრივათაც უკვე რაღაცნაირად სხვაგან მიდის. აი, ამხრივ რა გავლენა აქვს მენტალობას, რაც ეხება ტანვარჯიშს? ზოგადად საერთოდ ტანვარჯიში, ეგეთი სპორტის სახეობა, რომ აყალიბებს ზოგადად ადამიანს. ანუ იქ ყველაფერს გადის, გინდა სირთულეები, გინდა პირიქით კარგი ხასიათი. ახლა ჩვენ ძალიან დამოკიდებულები ვართ ზოგადად ბავშვებზე, იმიტომ რომ ჩვენი მიდგომა ბავშვისთვის არის პირველია. ბავშვს უნდა მოწონდეს, უნდა მორბოდეს. აი, ჩვენთან სკოლაში მორბის ბავშვი და გვიხარია ეს გაღიმებული სახეები და მე თვითონ წვალობს, თვითონ აკეთებს, უნდა რომ გამოვიდეს. ძნეულია, არ არის, ძალიან შრომატევადია. შრომატევადია, მაგრამ ადვილი არ არის. მაგრამ საერთო ფიზიკური მომზადებისთვის უმაგრესია, იმიტომ რომ კი დიდ სპორტზე ამ წუთას არ საუბრობთ. ბავშვს ჭირდება საერთო ფიზიკური მომზადება. ტანვარჯიში არის პირველი, მე თქვენ შეგიძლიათ ბავშვი გაუშვათ ნებისმიერ სპორტში. ანუ ყველგან იქნება წარმატებული საერთო ფიზიკური მომზადება. არა აქვს მნიშვნელობა ტანვარჯიში გამოვა თუ არა, ყველა შემთხვევაში მას ეს სპორტი გამოადგება იმისთვის, რომ თუნდაც ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვროს შემდეგ უკვე. რა თქმა უნდა, ჩვენ ზოგადად შეგვიძლია დავეხმაროთ, აი გინდათ სახლში, რატომ არა? დედიკო შეიძლება დაკავებულია, მაგრამ ხანდახან შეიძლება აი გაერთოს ბავშვთან ერთად რა უნდა ხელების გამაგრებას. თან თამაშით, მოვკიდოთ ხელებით ფეხები და ვატაროთ სახლში, გავატაროთ. ეს შეგვიძლია ჩვენ ისე, რომ ამას პროფესიონალი არ ჭირდება, რომ შეიძლება დავაზიანოთ. ანუ მე ვთამაშობ ბავშვთან ერთად, ხო? ფეხები აი ხელში მყავს და მივდივარ, პროსტო ვთამაშობ ხან სამზარეულოში. აი ბავშვი ამ დროს ხელით. ხელით, ხო? ხელით მიდის. ეს შეგვიძლია ახლა მაყურებელს და თუნდაც მოზარდებს ვანახოთ ის, რომ აი დიდი ხანი როდესაც შეხედვართ კომპიუტერთან დაუშვათ, მუშაობთ, კითხულობთ რაღაცას. ან ტელეფონით რაღაც. ან ტელეფონით, ხო, მაინც ასე თუ ისე ზურგი არის მოხრილი, ხერხემლის ტკივილი იწყება. აი რა უნდა გავაკეთოთ მარტივად ძალიან, რომ მოვიხსნათ ეს პრობლემა? აი ზოგადად ხერხემლისთვის, გამრუდებისთვის და ძალიან კარგი ვარჯიში არის ნავი. მე ძალიან მომწონს სესილეთი და შეუძლია აი თუ დაგვეხმარებიან ბავშვები, არ არის ჭრიალა კარგი გოგონები უნდა მოვიქროთ. გამარჯობა. ლიზა პაშკუაშვილი. დიახ. ეგ მიბრუნდი და მიდი ვანახე, აბა როგორ უნდა გავაკეთოთ ეს ვარჯიში? აი ნავი როგორ კეთდება? ხელები წინ არის. აი მე ლიზა რა მაგარია. ხელები ჩაჭიმული და კარგია, როცა თავს არ აწევ და სწორად გაასწორებ ხელების ირგვლივ. აი ასე. მუხლები ეცადე. ასე პატარა და ასე ფიზიკურად ძლიერი, ამას ვერაფერ გავაკეთე. ჩამოდი. მადლობა. ეს არის ძალიან ძალიან კარგი ვარჯიში. იმისთვის, რომ ხერხემალში. ლიზა რამდენი წლის არის? ლიზა რამდენი წლის არის? ხა 10 წლის არის ხა? და დიდი ხანია რაც დადის. 3-4 წელი რაც დადის ტანვარჯიშზე, საერთოდ ზოგადად ძალიან მომდომებული ბავშვია და ეს არის მთავარი ალბათ ამისთვის, რომ ძალიან დიდ შედეგებზე ადის. თვითონ აი მომდომებულია და უყვარს ეს ყველაფერი. თავისი საქმე ალბათ უნდა გიყვარდეს პირველ რიგში. თავის თავად. რამდენი შევაყვაროთ? რამდენი წლიდან არის მიზან შეწონილი და კარგი რომ მოვიყვანოთ ბავშვი და უშო? 4-5 წლიდან უკვე უკვე შეიძლება. უპრობლემოდ. არის რაღაც ის ბავშვთა აქვს იმის მზაობა იმისა, რომ ფიზიკურად ასე დაიწყოს და ნელ-ნელა აპარებს. თუ აღნაგობასაც მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, არის, მაგრამ ზოგადად 4-დან 5 წლამდე იქ არის რაღაცა პერიოდი, გარდატეხის პერიოდია. ზოგი ბავშვი 4 წლის ასაკში არის უკვე წინ და შეუძლია ყველაფრის გაკეთება ზოგი ბავშვი. აი ჯერჯერობით იქ პატარა, აი ცოტა რამოდენიმე თვე ჭირდება, რომ უკვე დადგეს ფეხზე და გააკეთოს ჩვენთან ერთად. მაგიტომ 4 წლის ასაკში ზოგადად ჩვენთან არის მიღება. უნდა ვნახოთ ბავშვი და თუ მზად არის ფსიქოლოგიურად. პირველად, მაშინ აუცილებლად თავი ფსიქოლოგიური მზაობა. იმიტომ რომ ბავშვს როგორ არის? ზოგადად ბავშვს არ შეუძლია დავალების გაკეთება. ანუ ამას 4 წლის ბავშვს ჯობია რომ ათამაშო. ანუ თამაში, თამაშით გააკეთო რაღაცა, გააკეთებინო ვარჯიშები. მაშინი თამაშებს
მთელი დღე ამ ვარჯიშით. მაგრამ როგორც კი შენაძლებ დავალებას, რომ უნდა გაიარო ეს 4 ნაბიჯი, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, უკვე იღლება. აი ხო რომ პატარა რომ ვთხოვოთ ჩვენ კიდე ერთ კარგ საყვარელ ბჭყიალა გოგონას ჩვენ ყავს, აი ნათიას რომ ვთხოვოთ, რომ აი თამაშით როგორ შეიძლება ეს რამდენიმე ილეთი რომ გავაკეთოთ. მოგწანდით? მაშინ აი ჯობია მე ალბათ სახში რაც შეიძლება რომ გავაკეთოთ. ეს არის აი პლანკას ვეძახით ამას. ძალიან მაგარი ვარჯიშია, იმიტომ რომ აქ უბრალოდ ყველასთვის ძალიან კარგი. ყველა კუნთი მუშაობს. აი ზუსტად ეგ არის. მოდი ვანახოთ. პლანკა ძალიან ადვილად აი ესე რომ უყურებ ადვილია. ხო თითქოს ადვილია, მე გამიკეთებ და არ არის. კი, საკმაოდ რთულია და აი ესე დიდი ხანით გვაქვს ერთი წუთი, ნახევარი წუთი მაინც. ესე თავი რა წელი იყოს სწორად, სულ გასწორად. და შეწეული, მუცელი შეწეული. თუ რამდენიც რამდენი წუთი ძალიან რთულია, მე მგონი ერთი წუთიც უკვე საქმეა. თუ ერთი წუთი დგეხარ, ესე იგი უკვე საკმაოდ კარგად მომზადებული ხარ. მადლობა. მადლობა. ისიც რა მაინტერესებს, ძირითადად სულ ნახულობთ რომ გოგონები დაყავთ. ბიჭების შემთხვევაში როგორ ხდება? ხოლმე თუ არის მოთხოვნადი? არის მოთხოვნადი, უბრალოდ გააჩნია რამე მართულები წაიყვანთ ბიჭს. საერთო ფიზიკური მომზადება ჩვენთან არის აი ბათუმშიც, არის დიდი ფილიალი ჩვენი და იქ აქტიურად არიან ჩართულები ბიჭები. იმიტომ ზოგადად ძალიან საინტერესო მიმართულებები გვაქვს ჩვენ. არ საერთო ფიზიკური მომზადება, მე შეიძლება გადავიდეთ სპორტულ ან ვარჯიშზე, აკრობატიკაზე, მაგრამ ამას ჭირდება უკვე თავისი ნივთები, სადაც ჩვენ არ გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება საერთო ფიზიკური მომზადება, რომ ბათუმი იყოს ჯამთელა, კი ბატონო, ჩვენთვის არა. და მე უკვე შეუძლია გადავიდეს ჩვენთან სკოლაში არის ბრეიკდანსიც, ჰიპ-ჰოპიც, სხვადასხვა მიმართულება. ანუ უკვე რაღაცა მზაობა ექნება, რომ წავიდეს სხვაგან. რამდენად არის წინ წასული ეს სფერო საქართველოში? ხო, იყო რაღაც პერიოდი, თითქოს არც ისეთი მოთხოვნადი იყო, ნაკლებად დაყავდათ ბავშვები, ახლა უფრო პირობები. მეც კი დავდიოდით, ანუ ოჯახის მართალია დიდი შედეგი ამას ყოველფერს არ გამოუღია, თუმცა მე მქონდა ხერხემლის პრობლემა და მაქსიმუმ ამიტომ. ეს გონიათ რა შედეგი? არა, არა, ნამდვილად არ ქონდა. არა, არც მიყევი და ზუსტად ვიცოდი რომ მაწუხებდა, მქონდა სკოლიოზი, ამიტომ ნუ დავყავდი. იმ ეს კონკრეტული პრობლემა ხო მომიგვარა, არ მომიგვარა ჩემი დამსახურებით ვერ მოაგვარა. რა ნახათ მოხრილები, ესე იგი დამიჯერეთ რომ? მაგრამ არა, ვარ მოგვარა, ხო უბრალოდ ეს კარგად ვიქცევი. მოდი მე მინდა რომ ბავშვებს ვთხოვოთ რომ შემოვიდნენ, მაგრამ ისეთი ლამაზები არიან, ნამდვილად დაამშვენებენ ჩვენ სტუდიას. მოდი ბავშვებო, აი ეგ დასხედით, არ ვიცი, ჩვენ ისეთი მოქნილები ხართ, ყველგან განლაგდები. აი ესეთი ჭყიალა ლამაზი ბავშვები. შეგიძლიათ ბალიში უკან მიწიოთ თუ ვერ? მე ცუკინად გამოვიდი. მე ჩავიწყე, აი ეს. აი როგორი კარგი ესენი არიან რაღაცნაირი ჭყიალა ლამაზი გოგონები, რომლებიც ყოველ შემთხვევაში უკვე მათ მენტალობას და ქალურობას შემდეგ უკვე აუცილებლად არ აქვს მნიშვნელობა გაყვება. მე თუ არა ამ სპორტს ყველა შემთხვევაში ექნება. სილამაზე უკვე ექნება, რა თქმა უნდა. სილამაზე უკვე ექნება. თუ გვაქვს შესაძლებლობა რომ პატარა ილეთი ვაჩვენოთ სამივე ერთად. მაშინ მუსიკის ქვეშ შეიძლება რაღაც პატარა ნომერი რომ ვაჩვენოთ. მოდით აბა გოგოებო, დავდექით და აბა ვანახოთ რა შეგვიძლია. სანამდე შეგვიძლია მივიდეთ, როგორ შეიძლება გავიწელოთ. გორგიშლით. აბა Thought I couldn't breathe without you, I'm inhaling. Thought I couldn't see without you, perfect vision. Thought I couldn't laugh without you, but I'm lasting. Thought that I would die without you, but I'm living. Thought that I would fail.
ვაუ, ძალიან მაგრები არიან, იმის მე ვხედავთ რომ ზუსტად მიხვდნენ თვითონ ადაპტირება, დაბრძანეთ ბავშვებო, დიდი მადლობა. თული იყო ამ პატარა ადგილას და როგორ უცებ მიხვდნენ, ესეც არის. რომელ მოძრაობას გაიმეორებ. ვერც ერთ. ესე ცხათაშორის. მე ვერც ერთ. იმიტომ რომ ვერ მივხვდი რომელს ავყოლოთ. ცხათაშორის, აი ჩვენ ხო შეიძლება ესე ვუყუროთ, მაგრამ ესეც ძალიან აყალიბებს, როცა შენ უცხო გარემოში ხარ და უცბად უნდა ჩამოყალიბდე, აი რა როგორ რანაირად. ამის ნათელი მაგალითი ჩვენ ახლა ნახეთ, ხო ბავშვები არიან მიჩეულები დიდ დარბაზს როგორც მინიმუმ და აქ არ არის ნამდვილად ახლა იმის საშუალება არც ცენა გვაქვს და ისე უცებ მიხვდნენ როგორ უნდა მოქცეულიყვნენ, რომ ნამდვილად პროფესიონალები არიან უკვე. მე მაინტერესებს თუ არსებობს მოყვარულთა წრე, ანუ თაკოს უნდა სიარული, მე მგონი კოსტიუმი მოეწონა ძალიან. არა, ჩვენთან არის ძალიან კარგი მიმართულება, სპორტული აერობიკა. ეს არის ტანვარჯიშის ერთ-ერთი განხრა, ანუ ტანვარჯიშს აქვს თავისი აკრობატიკა, ანუ სპორტული ტანვარჯიში, მხატვრული ტანვარჯიში, ასევე შედის სპორტული აერობიკა. ეს მიმართულება ჩვენ ვავითარებთ ძალიან მაღალ დონეზე. ყველა არ დაგვიჯერეთ ყველა ჩვენი მშობელი არის ჩართული ეხლა მშობლებიც დადიან აბსოლუტურად ყველა მშობელი და ჩვენ ახლა არის ჩვენ გვაქვს ახალი პროექტი რომელიც ახლა იქნება წარმოდგენილი 12 დეკემბერს ჩვენ გვაქვს საქართველოს ჩემპიონატი სადაც მშობელი და ბავშვი ანუ დედა და შვილი დუეტები არა დედა და შვილი მამები მამებს ჩართება მამები უნდა ჩართოთ ძალიან საინტერესო იქნება აი ესე იგი იქნება ეს შემდეგი პროექტი, მაგრამ დედა და შვილი უკვე ჩართულია და ისინი ერთად გამოდიან სცენაზე, ერთად აკეთებენ ყველაფერს და ერთმანეთს ეხმარებიან. ძალიან ემოციურია, კარგია ჩართულობა, ანუ ყოველ შემთხვევაში უკვე მშობლები და შვილები ამ შემთხვევაში ერთგვარი მხარდამჭერებიც ხდებიან ერთმანეთს. მშობლები ახლა სანამ დაიწყება ვარჯიში, ანუ მშობლები უკვე მზად არიან, სანამ ბავშვები ჩაიცმებენ, მშობლები უკვე დარბაზში არიან და მზად არიან. აი შობლების მახსენას სკოლიოზი და არის ხოლმე ну ჩვენ ბავშვებში ყოველ შემთხვევაში ასე იყო რომ ექიმი პედიატრი პირდაპირ დანიშნულებას იძლეოდა ხოლმე რომ ცურვა ან ტანვარჯიში აი რა შემთხვევაში არის ტანვარჯიში ძალიან კარგი თუნდაც აი ხერხემლის დროს თუ რა რაც მე შემიძლია ვთქვა აი 20 წლის განმავლობაში ზოგადად ჩვენი სკოლა პროგრამით მუშაობთ ყველაფერი იწყება საერთო ფიზიკური მომზადებით და არის სამკურნალო ფიზკულტურა მე თვითონ არ სპეციალისტი სამკურნალო ფიზკულტურის და პირველი რაც არის ჩასმული ეს და ხშირ შემთხვევაში იცით რამდენი აი ისინი მოიტანეს, აი დავშო და გამრუდება ქონდა ბავშვს და მე ნახატი თუ რა რაც ჭირდება მოიტანენ და ვხედავ რომ გასწორებულია. ანუ დამშობელი რამდენჯერ მოვიდა და მადლობები გვიხადა იმის გამო რომ თქვენ თავიდან აგვიგძალა ექიმაო ტანვარჯიში არ ხვიდეთ. აი მინდა და მეკითხა აკცალუებიც ხშირად არის. რაღაც შემთხვევაში რა შემთხვევაა ეს როცა არის? როცა არის უკვე ესეთი მესამე სტადიაში როცა გადადიხარ მეოთხე სტადია, ანუ უფრო იქითე რთული სურათი როცა არის აი ამ შემთხვევაში ეს შველის აუცილებლად ჩვენთან შველის რომელია აი ერთი გოგო მოვიდა ერთი ხელი მოკლეა მეორე გრძელი და ანუ ექიმა უთხრა რომ გამორიცხულია ტანვარჯიშზე არ მიიყვანო გავიდა 7 წელი 7 წელი დაჭირდა ამ ყველაფერს ბორბლებსაც აკეთებს ხელები გაუსწორდა აბსოლუტურად და აი ეს არის ჩვენთვის მაგალითი რომ სწორი გზით მივდივართ და სწორად ვავითარებთ ბავშვებს პლასტიურობა, აი ჩვენ რაც ვნახეთ ახლა ეს რთულად მიღწევადია თუ ვარჯიშის შედეგად ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ეს. მარტო არის დამოკიდებულება, ანუ დამოკიდებულია თვითონ ადამიანის ფიზიკაზე. ზოგი არის რომ საერთოდ არ ვარჯიშობს, მე მეგობრის ბავშვი მყავს, აი ეს ფეხს აწევს, შპაგატში ჩაჯდება აბსოლუტურად უვარჯიშებლად და უარაფროთ. უბრალოდ ასეთი არის, თანდაყოლილია. რეზილის ბავშვი უნდა მოყვებოდეს ადამიანს, თუ არის ხომ რო შეხედავთ და მიხვდებით რომ აქედან არაფერი არ გამოვა, ყველა უნდა ატარო. ყველა თარ უნდა ატაროთ. აი ყველანაირად უნდა ატაროთ. აი ნებისმიერ ანუ მიღწევადია. მიღწევადია რა თქმა უნდა, შეიძლება იმ დიახ. ის უბრალოდ შეიძლება ავიდეს უფრო მაღალ შედეგამდე, მაგრამ ის ბავშვი, ვისაც საერთოდ არ ვარჯიშია, ავა ნორმალურ კარგ შედეგამდე, სადაც იქნება წარმატებული რაც მთავარია. სად ყოველ შემთხვევაში თავის ცხოვრებაში მაინც გამოადგება და ეს ყოველ შემთხვევაში ცუც არაფერს დაუშავა. არანაირად. ოღონდ აი დამიჯერეთ მარტო კარგს და მით უმეტეს ჩვენ სკოლაში არის სხვადასხვა მიმართულება ები
და როცა ბავშვი არ არის იმდენად წარმატებული ამ სფეროში, აი მხატვრულ ტანვარჯიშზე, იმიტომ ძალიან რთული სპორტი სახეობა და ეს არ ჩანს ხოლმე 1-2 წელიწადში და მშობელს აი ძნელია რომ დაანახო, რომ 2 წელიწადში ბავშვი მზად არის. ამას ჭირდება წლები, როცა უკვე მშობელმა შეიძლება დაინახოს, კი ბატონო, ეს არის რაც მინდოდა. მოყვები ამ მშობლები გიცდიან ამდენ? პირველ რიგში მშობლებმა უნდა შეგვიწყონ ხელი, ხო მართალია? ანუ მშობელის ძალიან დიდი როლი თამაშობს ზოგადად ბავშვის ცხოვრებაში. როგორც უნდა მშობელს თითქმის მასე ფიქრობს ბავშვი. ნუ შეიძლება ესე ვთქვა, გზა აჩვენო და თუ მოყვება მაგარია, თუ არა და ჩვენ იმისთვის ვართ ალბათ მშობლები, რომ ცოტა მაინც რაღაცა ვანახოთ. კი ბატონო, ცოტათი გზა ვაჩვენოთ და თავი არის ის, რომ გარდა იმ დადებითი მხარეებისა, რაც ტანვარჯიშს აქვს, სოციალური პასუხისმგებლობით დავიწყეთ და მინდა გითხრათ მადლობა ამიცის იმ ვიდეოებისთვის, რომლებიც ძალიან ლამაზი სანახავია, ძალიან დადებითია და რა თქმა უნდა, სასარგებლო საქმეს აკეთებთ. უღრმესი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა, დიდი მადლობა, ესეთი ჭყიალები იყავით, დიდი მადლობა. ესე დაგვიჭყიალეთ ჩვენი პირველი ბლოკი, ჩვენ ნახავთ რეკლამას და დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. კომპანია GeoSig თავაზობთ განსხვავებულ კომფორტს, კომერციული, ინდუსტრიული, საოფისე შენობების ბინებისა და კერძო სახლების გათბობა, კონდიცირება, ვენტილაცია, ელექტროობა, წყალგაყვანილობა. GeoSig მომსახურებისა და პროდუქციის მაღალი სტანდარტი, ინოვაციური ტექნოლოგიები, ძლიერი გუნდი. GeoSig სასურველი ტემპერატურა 4-ვე სეზონზე. 599-307-217. www.geos.lg არ გამოგჩეს განსაკუთრებული დღეები გალფში. ორშაბათს გალფის ყავა ნახევარფასა. სამშაბათს განახევრებული ფასი გალფის უგემრიელეს ჰოთდოგზე. ოთხშაბათს და კვირას 15 თეთრი ფასდაკლება საწვავზე. გახდი გალფ კლუბის წევრი და ისარგებლე ფასდაკლებებით. კავკასუს ავტოსერვისი, ავტომობილების აღდგენის რეგიონალური ცენტრი, რომელიც დაკომპლექტებულია საუკეთესო სპეციალისტებით. ასევე ცენტრი აღჭურვილია უახლესი და თანამედროვე დანადგარებით. კავკასუს ავტოსერვისი ახალ მისამართზე. ლევან რჩეულიშვილის 25. Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. TAM Management, ინოვაციურ და თანამედროვე ტექნოლოგიებზე დაფუძნებული კომპანია. მაღალ კვალიფიციური ინჟინერ-ტექნიკური პერსონალი და ავიაკონსტრუქტორები. ქართული ავიამშენებლობის ლიდერი. ტელეფონის ნომერი 2600. კავკასიის ავტომარკეტი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული. კავკასიის ავტომარკეტი მომხმარებლებსა და დილერებს ავტომობილების შეძენისა და რეალიზაციისთვის თავაზობს საუკეთესო გამოცდილებას, რაც აერთიანებს კომფორტულ გარემოსა და ინოვაციურ მომსახურებას. მომხმარებლის მაქსიმალური კომფორტისთვის ავტომობილები განლაგებულია ბრენდებისა და მოდელების მიხედვით. მათ ემსახურება პროფესიონალი გაყიდვების მენეჯერი, სასურველი ავტომობილის შერჩევა, დიაგნოსტიკა, შეძენა, გაფორმება და ტრანსპორტირება. შესაძლებელია როგორც ადგილზე სტუმრობით, ისე დისტანციურად. კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის სწრაფ რეალიზაციას როგორც ადგილობრივ,
ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სერვის. ქალაქებიდან და რეგიონებიდან ავტომარკეტამდე კომპანიის ავტომზიდის მომსახურებას, რომელიც დაზღვეულია. Kaukasis Automarketi. Inovacija kartu autosamkharoshi. Kaukasis Automarketis misamartia. Tbilisi. Tsiteli khidi 21 kilometri. Telefonis nomeri 032-205-55. Გამოვიდა ინგლისურ ენოვანი გაზეთის Georgian Times-ის ახალი სპეციალური ნომერი. გაზეთი სრულად ეთმობა იმ წარმატებულ კომპანიებს, რომლებმაც წელს Media Holding Georgian Times-ის მიერ გამართულ ყოველწლიურ ბიზნეს დაჯილდოებაში მიიღეს მონაწილეობა. Gazet Georgian Times-ის სპეციალურ ნომერში თქვენ წაიკითხავთ ბიზნეს დაჯილდოების 21 ცერემონიის დეტალებს და შეიტყობთ, ვინ გახდა წლის ბიზნესმენი, წლის პერსონა, წლის კომპანია, წლის ინვესტორი და ვინ მოიპოვა Georgian Times-ის გარდამავალი პრიზი. Gazetis specialuri novrebi khelmisatdomia Tbilisi Mariochi, Kortiad Mariotsa da Sheraton Medekhi Palashi. Georgian Times-i. Georgian Times-ის პირდაპირ ეთერშია ლაბორატორია ნუკასთან და თაკოსთან ერთად. ჩვენ დაგიბრუნდით სტუმართან ერთად, თუმცა სანამ თემაზე უშუალოდ გადავიდოდეთ და სტუმარზე გადავიდოდეთ, მინდა ვთქვა, რომ 4 შაბათია ჩვენი ტრადიციული რუბრიკის დღე არის ემიგრანტი და სწორედ ბმა არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ იქაც მსახიობი არის წასული ისრაელში 22 წელია, მან კარიერა თეატრით დაიწყო და იქ უკვე კინოთ და სარეკლამო რგოლებით გააგრძელა და ძალიან წარმატებული არის და ასეთი წარმატებული ადამიანი ყავს ეთერში, მსახიობი ნიკა ანიტაშვილი, მადლობა სტუმრობისთვის. მე ცოტა სასაცილო ვიქნები ხა ოფიციალური რომ ვიყო და ამიტომ მოდი არ შევიმჩნიო. არ შევიმჩნიო თქვენი მეგობრობის ამბავი, დიდი მადლობა იმისთვის რომ ხარ ჩვენთან. სტუმრად თაკომ სწორად აღნიშნა რომ 4 შაბათი არის ჩვენი ტრადიციული რუბრიკის ემიგრანტის დღე და უნდა ვისაუბროთ გადაცემის ბოლოს მაყურებელი ნახოს თორნიკე ჭიჭვეშვილს, რომელიც ისრაელში 22 წელია და მან აბსოლუტურად დახმარების გარეშე გაიკვლია და უცხო ქვეყანაში რთულია. თუმცა არც ჩვენთან არ არის ადვილი. ხო, უცხოში არა, შენთანაც რთულია. მე მგონი აქ როგორ ფიქრობ, აქ უფრო რთულია თუ უცხო ქვეყანაში? იცი რა, შეიძლება ითქვას, რომ ჩვენთან უფრო რთულია, იმიტომ რომ რაღაცა ადამიანი ნიჭიერი როა და სხვა ქვეყანაში გადის ისეთი შესაძლებლობით, თქვათ, რომელიც შეიძლება იქ იმ მომენტში ცოტა ბევრი არ არის და ამიტომ შეგიძლია რაღაც ფეხი მოიკიდო და ჩვენთან ბევრი ნიჭიერი ადამიანი ეს უნდა აღიაროთ და ამიტომ გვიჭირს. მე დიდია კონკურენცია, ბაზარი არ არის ეს სადაც. იცი რა, კონკურენცია ამ შემთხვევაში თუ კონკრეტულად სამსახიობო მიმართულებაზე ვისაუბრებთ, კონკურენცია ნამდვილად დიდია და ძალიან ბევრი ახალგაზრდა მსახიობი მოდის, ძალიან ნიჭიერი. თუმცა ნახე პრობლემა როგორ წარმოაჩინონ თავი. ანუ არის რაღაცა კატეგორია, ნიკა, დამეთახმება ადამიანებისა, ვინც თეატრში არ დადის. შესაბამისად თეატრიდან ვერ ცნობს. ჩვენ თეატრში გვიხარია ხოლმე, რომ მე მიცნეს სცენიდან და არ მიცნეს ტელევიზიიდან. გაითვალისწინეთ და თქვენ ჩემზე კარგად გეცოდნებათ, რომ თეატრებში განაწილება მსახიობების არ ხდება. ამაზე ძალიან ხშირად უსვამთ ხას, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი პრობლემა. ეს თეატრალური უნივერსიტეტის დამთავრების შემდგომ ამბობთ, რთულია მოხვედრა თეატრში, რომელიც ფაქტობრივად გვაქვს. ისეთი თემა დავიწყეთ ახლა, რომ სათვალეს. აა, სათვალეს მოიხსნა, ძალიან კარგი. აი, დავამთავრეთ თეატრალური უნივერსიტეტი, არ არის განაწილება არც ერთ სახელმწიფო თეატრს. არ აქვს ასე ოფიციალურად, აი მილიონში ერთხელ თუ არ ვიცი მომხდარ, მე არ მახსოვს ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ დროს აღარ იყო განაწილება. გამოეცხადებინა თუნდაც კასტინგი.
არ ხდება ეს ასე. აი ჩვენთან იყო და ასე მოვხვდით ჩვენ. ადრე გახსოვს ალბათ მიზნობრივი ჯგუფები იყო, რომ კონკრეტულად რაიონებში, რეგიონებში გაიგზავნებოდა ეს ჯგუფები, სამსახიობო ჯგუფები, იქ სპეციალურად იდგმებოდა სპექტაკლები და ასე შემდეგ და ძალიან ბევრი მსახიობი ვიცი დღესაც ჩვენი მეგობრებიც არიან, ვიც ესე ჯგუფებში სწავლობდნენ. შენ მართალს ამბობ, როცა თეატრალურ უნივერსიტეტს ამთავრებ და ქვია მსახიობი. მოდიხარ სახლში იძინებ და არ იცი რა. ხო, გამოდიხარ გარეთ და უცებ ხედავ, რომ არც ერთ თეატრს ესე ვთქვათ შტატი არ აქვს იმისთვის, რომ მიიღოს. ხა არის ჩვენთანაც ჩატარდა მაგალითად კასტინგი. და კასტინგი წინ მოხდა და რას ხშირით ხდება. ეს იყო სადღაც 8 წლის. 8 წლის წინ, მაგრამ ბოლო პერიოდშიც ხა შარშან თუ შარშან წინ იყო ესეთი მიღება გამოცხადებული, რომ ახალ კურს დამთავრებულს, ან თუნდაც მეოთხე კურსელს, რომელსაც შეეძლო მოსვლა, უბრალოდ მართლა დიდ პრობლემაში გადავდივართ ახლა, რომელიც მართლა სერიოზული თემა. სამწუხაროდ თაკუ ჩვენ ძალიან სერიოზულ თემებს განვიხილავთ ნიკოლას. ხო, საუბრობთ რომელმაც მისცა ახალგაზრდებს საშუალება და რამოდენიმე ადამიანი კიდე ეს არის ერთი თეატრი, თუმცა თაკომ აღნიშნეს სწორად. წარმატების ფორმულაზე საუბრობთ, მე არ მინდა რომ გავცდეთ და ბუნებრივია დღევანდელი გადაცემის თემას და წარმატება შესაძლებელია წლების განმავლობაში იყო ძალიან წარმატებული თეატრში და ის რაც მსახიობის პროფესიას თანცდებს რომ იყო პოპულარული, ხო? ჩვენ ამას ვერ გავექცევით ეს რომ თუ არ გინდა ხარც ჩააბარებთ. და ისიც მოდი დავაფიქსიროთ რომ ეს ფინანსური კეთილდღეობა არ იგივდება ძალიან დიდი წარმატება და შეიძლება რომ წლე 20, 30, 40 წელი ხომ ბუნებრივია არ ვასახელებ სახელებს და გვარ ადამიანები თეატრში არიან ძალიან წარმატებულები. თამაშობენ მთავარ როლებს და შესაძლებელია ერთმა სერიალმა, ერთმა სარეკლამო რგოლმა გახადოს ისინი უკვე ციბერეში ძალიან პოპულარულები. ეს არის წარმატების ფორმულა თუ რა? როგორია თქვენი წარმატების ფორმულა? მანდ მივდივარ ზუსტად, რომ ახალგაზრდობას დღეს ყოველას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, უმეტესწილად რახან ზოგადი ფონი ეგეთია, რომ მე შეიძლება ვიყო 10 წელი პირადად მე 10 წელი ვარ. კაც მოზარდ მაგალითად თეატრის სახიობი, მაგრამ რაღაც ერთ-ერთ სერიალში სამი სერია ვითამაშე და უფრო მეტმა ადამიანმა გამიცნო ვიდრე იმ 10 წლის განმავლობაში თეატრში. ჩვენ ვთქვით, შეიძლება რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ქვეყნის პრობლემა. ხო, რა თქმა უნდა, ანუ მაგას გულისხმობ. ბატონიც არაჩვეულებრივად თამაშობს შექსპირს, თუმცა რომ არა ის ფილმები რაც ჩვენ ვინახავს, არასოდეს არ გამოიყენება. მაგრამ ახალგაზრდობა როდესაც ამას უყურებს, ვინსაც თეატრალურ უნივერსიტეტში სწავლობს და ვინც სწავლობს, ვინც ამთავრებს უკვე უნელდებათ ის სურვილი თეატრში ყოფნისა, ყველაფერი ამის შემდეგ. რაღა მინდა თეატრში თუ კი შესაძლებელია მარტივი გზა. ხო, რა თქმა უნდა, მოდი ვიბრძოლებ იმისთვის, რომ რამე სერიალში მოხვდე, რომელიმე სარეკლამო რგოლში მოხვდე და პირდაპირ ასე გამიცნო. ხო, რა თქმა უნდა, მსახიობზე სწავლა საჭირო ამ პრინციპით. იცი რა, საბედნიეროდ. ეს ვიცით რომ აუცილებელია. საბედნიეროდ მსახიობობა და თეატრალური უნივერსიტეტი საბედნიეროდ ჯერ კიდევ არ კარგავს აქტუალობას და მაინც არის ძალიან ესეთი წარმოსადეგი პროფესია და ბევრ ადამიანს წარმატებას გულისხმობს. ხო, მსახიობი მაინც ყოველთვის ითვლებოდა ისეთ წარმატებულ ადამიანად. არასდროს არ ყოფილა კეთილდღეობა, რა თქმა უნდა, ფინანსური თვალსაზრისით. ხო, რა თქმა უნდა. სულია და არავის არ ეკითხებს. რომ ჩვენთანაც თეატრში აი მას ყველა ხედავს, ახლა ახალს არაფერს არ მომბობ, იმდენ სპექტაკლს და იმდენ წარმოდგენას მართავთ ბავშვებისთვის და არა მხოლოდ ახლა ჩვენი მსახიობების ხელფასები რო ჩამოთვალოთ, ცოტა სასაცილოც აღარ არის, მაგრამ ზოგადად არც ერთ თეატრში არ არის დალხენილი ცხოვრება სამსახიობო მიმართულებით. ეს არის იმით რომ მაგრამ მაინც ყოველს უნდა თეატრი გვინდა ჩვენი პროფესია ვაკეთოთ, ყველაფრის მიუხედავად, ყველანაირი შეხედულების მიუხედავად, ჩვენ კონკრეტულად ვაკეთებთ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენი პატარა მაყურებელი, ვინც მოდის ნებისმიერი სკოლის, ნებისმიერი მოწაფე. თქვენ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გაქვთ. უზარმაზარი პასუხისმგებლობა. ბევრი ამას ვერ ხვდება, მოზარდ მაყურებელთა თეატრი ზოგისთვის არის რომ უბრალოდ მოზარდა საბავშვო თეატრი. ეს ასე არ არის. სხვა თეატრებში მიდიან ჩვენგან გაზრდილი მაყურებელი. თუმცა მე მგონი დიმიტრი ღვთისიაშვილმა მოახერხა ის. ხო, ეს თეატრი ყოფილიყო კი. ნამდვილად სანამ გავაგრძელებდეთ საუბარს მარკეტინგული კომუნიკაციების სპეციალისტი, ავტორი წიგნისა წარმატების გასაღები, ნათია სირაბიძე ყავს ხაზზე და სწორედ მას მინდა რომ მისი ჩართვა, სალამი. რჩევა და რა არის გასაღები წარმატებისა. ნათია, გამარჯობა, თუ გესმით ჩვენი. მე მგონი ტექნიკური ხარვეზი ამ წუთას დაკავშირებასთან დაკავშირებით დავდრო. აი წარმატების გასაღები არსებობს წიგნი თურმე. როგორია წარმატება? როგორია თქვენი წარმატების? რა იყო პირველი წარმატების გასაღები თქვენი? იცი რა, მე მაინც მგონი ხა ახალს ალბათ ვერავინ ვერ ფსულებს. ველოსიპედებს სადღა ვიგონებ? იცი რა არის, კიდე იგ ბრუნდები რომ
ის რასაც აკეთებ, თავარია რომ გიყვარდეს. ეხლა ძალიან საინტერესო რაღაცა უნდა თქვა. მე ჩავაბარე ბიზნეს მართვაზე. ვსწავლობდი და სხვათა შორის ვსწავლობდი არა ცუდად. კარგად, ნორმალურ სტანდარტზე. ბიზნეს მართვა და სამსახიობო საერთოდ. ბავშვობიდან მღეროდი, ცეკვავდი რაღაც ასე შემდეგ და პირველი 2-3 წელი ვისწავლე ბიზნეს მართვას და მივხვდი რომ კი ძალიან ისეთი პრივილეგირებული სამსახურია და სპეციალობაა, მაგრამ პერსპექტივა უკეთესი იქნებოდა. ხო, რა თქმა უნდა, ეს სრულიად გააზრებული იყო ჩემში, რომ უბრალოდ იმდენად მინდოდა მე მარტო მსახიობობას არ გულისხმობ. სცენა, აი ეს სიმღერა, ცეკვა, ხელოვნება, რომ მივხვდი, რომ ვერსად ვერ ვიქნებოდი შინაგანად ბედნიერი, გარდა თქვა თეატრისა, კულტურისა, ხელოვნებისა. საბოლოო ჯამში აბსოლუტურად გააზრებულად გადავდგი ის ნაბიჯი, რომ მე მივიდიოდი ერთ-ერთ გაჭიროებულ პროფესიაში, მაგრამ მივიდიოდი იმიტომ, რომ მე ეს მინდოდა. და გონია, რომ წარმატების საფუძველიც არის ეს. სამწუხაროდ დღეს არის ძალიან დიდი დამოკიდებულება ხშირი, რომ თავარია ფული გადამიხადონ და არ აქვს მნიშვნელობა რას ვითამაშებ, ან სად გადამიღებენ. არა, ამდესაც გადამიხდიან იმდენის ვითამაშებ. ეს პრობლემა უფრო. ხო, ეს პრობლემა, მაგრამ აი გასაღები პირველი პატარა ნაბიჯი მგონია, რომ გააკეთო ის რაც შენ გინდა და რაზეც ფიქრობ, რომ აუცილებლად შენი ყოველი ნაბიჯი იქნება წარმატების მომტანი. შეიძლება დღეს ხვალზე ეს ყველაფერი დაგვიანდეს, მაგრამ აუცილებლად მოვა ის მომენტი, როცა შენ ხალხი დაგინახავს და სწორედ შენივე თავი დაგიფასებს იმ შენ სიყვარულს, პროფესიისა და პროფესიას. აი ეგ არის სწორედ ყველაზე მნიშვნელოვანი, სიყვარული და შრომა ალბათ. და აი ნიკას შემთხვევაში ხო ამდენი წელი იყავი თეატრში და საერთოდ ნებისმიერი ჩვენთაგანი, როდესაც ვაბარებთ თეატრალურ უნივერსიტეტში, უკვე მიდის ფანტაზია როგორი პოპულარული უნდა იყო და გარეთ რო გამოდიხარ და ავტოგრაფს ხოლმე და ეს აპლოდისმენტები და ანუ თავში გაქვს ეს ყველაფერი. ნიკას შემთხვევაში ხო, აი როგორ მიხვედი ტელევიზიამდე, უცბად მოვიდა ეს ყველაფერი. თუმცა სანამ ნიკას პასუხს გავიგებთ, მოდი ნათიას მოგვსმინოთ. წარმატების გასაღების ისეთი საინტერესო ფორმულა. ნათია, გამარჯობა. მოგესალმებით მზიანი ბათუმიდან. ვაიმე, რა კარგი, ჩვენ ფშურს თქვენი. კი, ახახო ოფისი გვაქვს ჩვენ, თუმცა ახლა ამბანის კოსკის რესტორანში მიმყოფები, უკეთესი ხედი იყო. ნათია, ჩვენ საუბრობთ წარმატებაზე და წარმატების ფორმულაზე. თქვენ ყველაზე კარგად გააკეთეთ ამის ფორმულირება და რამოდენიმე სიტყვით რო გითხრათ, რა არის წარმატება და როგორ რა ფორმულირება უნდა გაუკეთოთ და როგორ ვიპოვოთ გასაღები? ვიპოვოთ ის გასაღები. ბუნებრივია წარმატების აღქმის სხვადასხვა განსაზღვრებები გვაქვს ყველას. აი მაგალითად თქვენ სტუმრად ყავთ მსახიობი და მისთვის ალბათ ყველაზე მეტად ყველაზე დიდი წარმატება არის, როდესაც რეალიზება ხდება მისი იმ სფეროში, რომელშიც ვარ. ზოგადად კარიერაში წარმატება არის არამხოლოდ ხელფასი, იმიტომ რომ ხელფასი არ არის ხოლმე მოტივატორი, ან თუნდაც თანამდებობა, არამედ რეალიზება იმ ცოდნის და უნარების, რაც ადამიანს აქვს. ეს ითვლება ყველაზე დიდ წარმატებას. რაც შეეხება პირად ცხოვრებაში, ბუნებრივია ხშირ შემთხვევაში ოჯახს მივიჩნევ, თუმცა ახაც რთული არის ყველა ერთ თქვათ ქვაბში გააერთიანო. ყველასთვის ინდივიდუალურია ეს წარმატება. რაც შეეხება წარმატების ფორმულას, მე დავწერე წიგნი, რომელსაც ქვია წარმატების გასაღები, თუმცა იქ კომუნიკაციას ეხება, ვინაიდან ადამიანს შეუძლია უკეთ მიაღწიოს წარმატებას, თუ კი შეუძლია ეფექტური კომუნიკაცია. და ზირთადად აი საკუთარ თავის წარმოჩენას ეხება იქ ყველა მეთოდოლოგია და მაინც ვფიქრობ, რომ თანამედროვე სამყაროში განსაკუთრებით აი სოციალური ქსელების განვითარებას მოყვა ის, რომ თუ შეგიძლია კომუნიკაცია, ესე იგი მეტი ადამიანი გიცნობს და უფრო წარმატებული ხარ იმ საქმიანობაში, რასაც აკეთებ. ქალბატონათია, აი დაუშვათ მოხდით უცხო ქვეყანაში. ძალიან რთულია თავის დამკვიდრება. ამ შემთხვევაში როგორ ხდება ეს კომუნიკაცია, თუ რა ხდება ჩვენ ტვინში, საკუთარ თავში, როგორ უნდა დავიმკვიდროთ თავი? რამე რეცეპტი თუ არსებობს? დამოკიდებულია ეს ყველაფერი თვითონ ქვეყანაზე, ქალ კულტურაზე და აუდიტორიაზე, სადაც ჩვენ გვინდა საკუთარ თავის დამკვიდრება. აი მაგალითად დღეს ძალიან ხშირად მიმართავენ იმ მეთოდს, როდესაც ჯერ გავაცნოთ საკუთარი თავი და შემდეგ მივიზიტოთ ადამიანები, ჩავსოთ იმ საქმიანობაში, რასაც ჩვენ ვეწევთ. ხო, თქვათ რომელიმე უნივერსიტეტში თუ
ვარ ამ შემთხვევაში ყოველთვის პირველ რიგში სოციოლოგ სელში სხვადასხვა იმ უნივერსიტეტის სხვადასხვა ჯგუფში ხდება გაწევრიანება და შემდეგ უკვე კითხვების დასმა. ძალიან კარგად მოქმედებს ასეთი მეთოდი. ბენჯამინ ფრანკლინი იყენებდა ამ მეთოდს, როდესაც უნდოდა ადამიანთან დაახლოება, ან სურდა რომ რაღაც კარგი გაეკეთებია იმ ადამიანს მისთვის, ყოველთვის ხოლმე რაღაც იქნებ მაჩუკ. ეს საჩუქარი იყო მცირე, ასე ვთქვათ, თანხის, შეიძლება კალამი ყოფილიყო, შეიძლება წიგნი, შეიძლება უბრალოდ აი რეული, ხო? მაგრამ გაცვლა იყო რაზე, როდესაც ადამიანი გიკეთებს სიკეთეს, მას შემდგომშიც უნდა რაღაც გააკეთოს, ლოიალობა მისი მხრიდან იზრდება. ამიტომაც ხშირად სტუდენტები, როდესაც მიდიან სხვა უნივერსიტეტებში საზღვარგარეთ, პირველ რიგში საკუთარ თავს წარადგენენ ხოლმე აი ზუსტად ასეთ ჯგუფებში, სოციალურ ქსელში და ეუბნებიან, რომ აი მჭირდება დახმარება თქვენ ბინის მოძებნისთვის. თუ კი გამოხმაურება არის ჩათვალე, რომ ისინი უკვე ქვლიან მათი თემის საზოგადოების წევრად. ანუ გარკვეულ წილად ზოგჯერ დახმარების თხოვნა ძალიან კარგად მოქმედებს იმათე, რომ ლოიალურები გავხაროთ საზოგადოება ჩვენს მიმართ. ანუ არ უნდა შეგრცხვეს და არ უნდა ვითაკილოთ დახმარებას. ძალიან დიდი მადლობა ნათია. მადლობა ნათია. არაფერია, ხო, ხო, ანუ გაჩნია ხარ ბუნებრივია, რას ვთქვათ, მაგრამ ცირე დახმარება, რომ დრო დაგვითმან, მაგალითად მოგვაძებრინონ საცხოვრებელი, ან მიგვასწავლონ როგორ თუნდაც დავიმართოთ. ელემენტარული კომუნიკაცია დავამყაროთ ამ ადამიანებთან. ელემენტარული კომუნიკაცია გავაცნობ თავს, მე ინტერეს გამოვწევ და აუცილებლად ეს ადამიანები სამომავლოდ დაგვეხმარებიან და გარკვეულ ლოიალობით განიწყოლებიან ჩვენ მიმართ. ძალიან დიდი მადლობა ნათია, წარმატებას გისურვებთ ისეთ ადგილას ხართ, რომ ნამდვილად ბევრად კარხასიანზე იქნებით, ვიდრე გავყინულ თბილისში მზიან ბათუმში. დიდი მადლობა ნათია სირაბიძე, წარმატების გასაღების წიგნის ავტორი იყო, ყავდა ხაზზე და ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ წარმატება მოდის უცბად. აი ნიკას შემთხვევაში ხო უცბად იყო, ხო რაღაცნაირად გაუაზ, აი არც ეროდა. თუმცა ბენჯამინ ფრანკლინის მეთოდები, მე თვითონ ბენჯამინ ფრანკლინი რაზეც არის გამოსახული, პირდაპირ ის მირჩენია და ხო, ანუ იგი მეთოდამდე ხო, ვიდრე გადავალთ, ხო, იცი რა არის, რომ მართლა ხა ჩემი ტელევიზიაში მოხვედრა, ნუ მანამდე იყო რაღაც პატარა სერიალი, პატარა ფილმი, მაგრამ ეს წამყვანა ჩემი ტელევიზიაში მისვლა მართლა მოულოდნელი იყო და სრულიად შემთხვევით, იმიტომ რომ ჩემმა მეგობარმა და ძალიან დიდი მადლობა მას, დამირეკა, რომ ნუ დილის გადაცემისთვის კეთდება შერჩევა, კასტინგი და ცოტა ცირა შიშის ტელევიზიაში უფრო აძლევენ. ხო, შიშის მომენტი იყო, რომ მეთქი არასდროს თან მით უმეტეს პირდაპირ ეთერში ეს ყველაფერი არ მიქნია რაღაც. მე ჩემ თავთან რომ დავფიქრდი, მეთქი თუ ერთხელ არ ვცადე, მე ვერასდროს არასდროს არასდროს პირდაპირ ეთერია ყველა სპექტაკლი. ხო, ხო, რა თქმა უნდა, მაგრამ ხო, ვერ გაჩერდა. ძალიან დიდი პლუსი აქვს ეს თეატრს და სწორედ ალბათ ეს დამეხმარა იმ ყველაფერში, რომ საბოლოოდ ნაბიჯი გადავდგი, გავიარე კასტინგი და ჩემ და საბედნიეროდ ორი სეზონის განმავლობაში მიყვავდა დილის გადაცემა და ნებისმიერ ადგილზე, სადაც მეძლევა ხოლმე ამის საშუალება, ძალიან დიდ მადლობას ვუხდი იმ გუნს, ვისთანაც ვიმუშავე, იმიტომ რომ აქ დავაგროვე ის დასაწყისი, რითაც ალბათ გავაგრძელებ ჩემს სატელევიზიო კარიერას. ტელევიზიით მოწამული აღმოჩნდი, თეატრზე ნაკლები მოწამული არ ცოდნია ტელევიზიას. შემდგომი საფეხური უფრო რთული აღმოჩნდა. ახლა კიდევ გაგირთულდა. ხო, ეგ რთული და ეგ კიდევ უფრო მოულოდნელი, იმიტომ რომ ჩემთვის სტილის გადაცემა მიყვარდა, ყავდით სტუმრად და უეცრად მომდის შემოთავაზება, რომ წავიყვანო ერთ-ერთი რეიტინგული და ძალიან საპასუხისგებლო შოუ, ღამის შოუ, იუმორისტული, რომელიც ყველაზე საფრთხილია, ყველაზე საშიშია და ყველაზე მეტად მოგვი. ხო, ნიკონა. ბეწვის ხიდია. ძალიან თან ბეწვიც არ არის, მე მგონი. ხო, მე მგონი პირდაპირ რაღაც არის, 1%-ია გადარჩენილი. ხო, თან იქიდან გამომდინარე, რომ ხა კი სამსახიობო მიმართულებით შენ გიწევს კომედიური ჟანრის თამაში, დრამა თუ ასე შემდეგ, მაგრამ აქ კიდევ ისეთი იუმორია, რომელიც სპეციფიური. ხო, რომელიც ადამიანმა პირდაპირ უნდა გაიგოს, არ უნდა დაჭirdეს იმას რაღაცების გახსენება, რომ შენი იუმორს რაღაც ჩაჭრის. ჩაღრმავება არის საჭირო. ხო, რა თქმა უნდა, პირდაპირი უბრალო ძალიან ადამიანური იუმორი უნდა შესთავაზო მაყურებელს, მსმენელს და დღევანდელი დღე ჩემთვის კიდე უფრო და უფრო დიდი გამოცდილებაა, იმიტომ რომ მიწევს ყოველ შაბათს მაყურებლის წინაშე წარსდგე და ჯერ კიდე რეიტინგის დაგროვების პროცესში ვარ. და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი მოვა და აქაც
ამ ყველაფერს ვაკეთებ იმიტომ რომ ზუსტად შემიყვარდა ეს საქმე ისევე როგორც თეატრი და შემიყვარდა ის ყოველი წუთი რასაც ჩემ გუნთან ერთად ვაკეთებ. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ საბოლოოდ შედეგიც არ დააყოვნებს იმიტომ რომ ჩვენ ვაკეთებთ ამას ნამდვილად ჩვენი მაყურებლისთვის. თუმცა მაყურებელს ხშირად აქვს ხოლმე წარმოდგენა, ზოგადად მსახიობებს და განსაკუთრებით ისინი, ვისაც იუმორისტული შოუ მეხს, რომ ეს ძალიან სულ სიცივ ხარხარით გასაკეთებელი საქმე და მე მგონი ყველაზე მეტად რთულია, იმიტომ რომ ხუმე მქონია შეხება და აქედან გამომდინარე ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ხშირად არის რომ ჩვენ შეიძლება პირობითად სამა კაცს მიიღმა ძალიან ბევრი ვიცინოთ ძალიან მარტივ რაღაც რომელიც ეთერში არ იყოს სასაცილო და პირით. ანუ განსაკუთრებით სპეციფიური ხუმრობებია, რომელიც იწერება, რომელსაც ძალიან ბევრი შრომა ჭირდება, რომელიც უნდა დაეციოს კონკრეტულ იმიმდინარე მოვლენებს, რაც ხდება. რა თქმა უნდა თავიდან, რომ და რთული აქ არ მუშაობს ერთი ადამიანი, ხომ მთელი გუნდია ვინც ამ ყველაფერზე. იცი რა, საბოლოო ჯამში რო გადავხედეთ, ხა ჩვენ ქართულ ტელესივრცეში ძალიან ბევრი ღამი შოუ დაგვიგროვდა. თუმცა მაინც პირველი ღამის შოუ იყო მე რომ ჩემი სპექტრი არ არის ყველაზე. მაგას ყველგან ვახსენებ ამას ინტერეს დამირეკეს და სატელეფონო საუბარში აღნიშნე ყველაფერი რომ ის პირველი ყოლას ახსოვს და დათო გოგიჩაიშვილი იყო პირველი და იმ პირველიდან მოყოლებული ხდება რაღაცები და ხო ჩვენ ვთქვით რომ უბრალოდ აი ამ ფაბულაში რაც იყო რაღაც სიახლეები შევიტანოთ მაგრამ ის ბექგრაუნდად ესე ვთქვა მოყვება და ეს ალბათ სათაკილო არავის არ არის იმიტომ ეს ადამიანი იყო ძალიან კარგია ეს ადამიანი იყო შემომტანი ამ პროექტის საქართველოს ოფიციალურად და იცი როგორი მომენტია რომ თუ შევხედავთ ხა არ ვიცი ბევრი შეიძლება არც უყურებს სხვადასხვა ქვეყნის ღამის შოუებს მაგრამ არ არის აუცილებელი როგორც აღნიშნე რომ აუცილებლად ყველა სიტყვაში იყოს რაღაცა სასაცილო. პირიქით, რაც უფრო სარკასტულია, რაც უფრო სერიოზულია, ადამიანებით უფრო ურთიერთობაში საუბარში უეცრად შეიძლება ისე ავიყო ჭიკა და წყალი შეგასხა, რომ ეს იყოს ძალიან ისეთი ბუნებრივი, არა დადგმული და ასე შემდეგ. უბრალოდ უცხოურ შოუებში, როდესაც სტუმრები მიდიან ის სტუმრები უკვე გაძლევენ გარანტიას იმისას, რომ იქ შოუ შედგება. ეგ მინდოდა რომ მეკითხა. მარტივია, დადგმული შეიძლება იყოს დავუსვათ. არა, არა, რა თქმა უნდა. იუმორის თვალსაზრისით, ეხლა წლის შესხმას რაც ეხება ამ სპექტაკლებს, ჩვენ ამას პოლიტიკაში ვხედავთ ყოველდღე და ამიტომ აქედან გამომდინარე ეს არც ისეთი სასაცილო. მანდიდან იწყება იუმორი. აქედან იწყება, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ხა მე მგონი მე და თაკოს ერთი და იგივე კითხვა გაქვს. ანუ მარტივია, ის გასაგები არის, რომ დავუსვათ იწერება მონოლოგი, ეს ხუმრობები ყველაფერი, მაგრამ ვინ მოვა რესპონდენტი და როგორ წამოყვება და საით წაგიყვანს ეს კი თუმცა ამხრივ კარგად გვაქვს საკეთები არის და სარისკოც არის და სანერვიულოც არის ნიკა გქონია მომენტი რომ დაუშვათ არ მოყვება რესპონდენტი ან რაღაცნაირად ისეთი ემოცია მოდის რომ რაღაც არ გამოდის ის რაც ჩაფიქრებული გქონდა ამ დროს ყველაზე კარგი გასაღები ჩემი აზრით არის უბრალოდ ამ სტუმართან შენი ძალიან გულწრფელი დამოკიდებულება საკუთარ თავზე ხუმრობა ხსნის რესპონდენტს ამ დროს აუცილებლად იმიტომ რომ ნახე შეიძლება რესპონდენტი მოვიდეს და უეცრად რაღაც შენი ხუმრობა რომელიც შენთვის შენ გონია რომ ეს სასაცილო მაგრამ სტუმარს ეს არ მოყვება შენ როგორც კი ამას შეამჩნევ ან იწებ გამოსავლის ძიებას რომ შენი თავიდან გამომდინარე გამოიყვანო ან კიდე ერთხელ ვამბობ მე მგონი რომ გულწრფელობა ყოველთვის ყველაფერში საუკეთესო გასაღებია როცა მე შენთან არა ვარ უბრალოდ იმისთვის რომ აი კლიკით გესაუბრო და შენ რაღაც სასაცილოდ გამოგიყვანო და პირიქით მე ძალიან ადამიანური მოსალმემო მაქვს ძალიან დიდ მადლობას გეუბნები რომ მოხვედი და პატივი დამდე ამას ყველა სტუმარი ხედავს და საბოლოოდ ის სტუმრობაც და ის შოუც გამოდის ძალიან ადამიანური რომელიც ისეთი ადამიანური რაც დღეს ჩვენს ტელესივრცეს აკლია და ჩვენს მაყურებელს შეიძლება კი ბატონო ჩვენ ქალბატონმა ნათიამ, რომელიც ჩაგვერთა, რომელიც არის ავტორი წიგნის წარმატების გასაღები, გითხრა რომ სწორად სწორი და გულწრფელი კომუნიკაცია ნამდვილი წარმატების გასაღები. ჩვენ ნელ-ნელა არც ისე ბევრი დრო გვქონია, როგორც ჩვენ გვქონია. ხო, ესე გადის ხოლმე. საერთოდ ასე იცის ახლა კი. გამოცდილება გაქვს ამ ხრივ. თუმცა სანამ დავასრულებ საუბარს, როგორ ფიქრობ? წარმატებული ადამიანი ხარ თუ აი ეხლა იწყებ იმ წარმატების დიდ გზას, რომელსაც რომლის შედეგსაც სადღაც ოცნებაში ხედავ. იცი რა, ალბათ ზედმეტად არ ამჩამეთვლი, გადაგვიდებოდა. არა, პროფესიულად. თეატრალურ სივრცეში მე მგონია, რომ ჩვენ ჯილდოებს თუ ჩამოვხდით, ნამდვილად წარმატებული. მე მგონია, რომ რაღაც ეტაპზე წარმატებული მსახიობი გავხდი თეატრალურ სამყაროში, იმიტომ რომ მე ამაყებ ამის თქმა, რომ თეატრალურ სივრცეში მე ხალხი მიცნობს.
რაც შეეხება სატელევიზიო სივრცეს, მე ახლა დავიწყე ეს ნაბიჯები და ძალიან დიდი იმედი მაქვს. ხა 10 წელია უკვე თეატრში ვარ. აი 10 წლის მერე მოვალ. წარმატებები უნდა უსურვოთ, იმიტომ რომ დღეს აქვს პრემიერა, ძალიან საპასუხისმგებლოდ ოსტ სეზარდება. რომელსაც ჩვენ ვისაუბრეთ ცოტა ხნის წინ. ამაზე ვისაუბრეთ და დღეს საღამოს არის ის საპასუხისმგებლო დიდი დღე. და როგორი პატივი დაუდია რომ ასეთ დღეს მოსულა ჩვენთან. თვით დონ სეზარდებაზანი მოვიდა. თვით თავარი გმირი არის მოსული. დიდი მადლობა, წარმატებები და აღარაფერს კითხავთ, იმიტომ რომ დაახლოებით ხვდებით დღევანდელი თქვენი დღის. არა, ეს მადლობა, საინტერესო თემაა, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ამ თემაზე შეგვიძლია უსასრულოდ ვისაუბროთ. თავარია, მე ძალიან მინდა ერთ საკითხი, რომ აი იმ დამწყებს სახეობებს, იმ კურს დამამთავრებლებს თუ ახალ კურს დამთავრებულებს მინდა ყოველას გულით ვთხოვო, რომ აკეთეთ ის, რასაც 4 წელი სწავლობდით და გიყვარდეთ ის, რასაც აკეთებთ, იმიტომ რომ საბოლოოდ თახმალი არ დაყარეთ. ბოლომდე დაფასებული თეატრალურ სივრცეში დღეს სამწუხაროდ არავინ არ არის. მაგრამ ჩვენი შრომა აუცილებლად დაგვიფასდება და დიდი მადლობა გოგოებს. მადლობა შენ, წარმატებებს გისურვებთ. ჩვენ კი ჩვენ ტრადიციული რუბრიკა უნდა ვნახოთ, რომელზედაც ვისაუბრეთ. საუმე მუმლაძის სიუჟეტი გვაქვს. ჩვენ მედანუკა დაგემშვიდობებით ხვალამდე. კი ბატონო, თორნიკე ჭიჭვეიშვილი იქნება, როგორც უკვე გითხარით, საუმე მუმლაძის სიუჟეტში და დეტალებს უკვე შეიძლება. მედანუკა დროებით გემშვიდობებით. მე დროებით გემშვიდობებით რადიო ჯერჯერ ტაიმსის ეთერში. შვიდის 10 წუთზე მე და კოტე მათიაშვილი შემოგიერთდებით. ჩვენი სტუმარი იქნება დიზაინერი თინათინ მაღალაშვილი და საინტერესო ეთერი გველოდება წინ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. ნახვამდის. რუბრიკის სპონსორია სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი მოდუსი. წელიწადია უკვე ემიგრანტი ვარ. პირობების გაუმჯობესების მიზნით ოჯახმა გადაწყვიტა, რომ წავსულიყავით ისრაელში, რომ ემუშავათ და უკეთესი საშუალება ქონოდათ, იმიტომ რომ არ იყო საშუალება საქართველოში მაგ დროს. 17 წელიწადი მე ისრაელში ვიყავ, ისე რომ საქართველოს არც მინახია. დედა ჩემო ყველაფერი ქნა იმისთვის, რომ მესწავლა, კი ქართულიც მასწავლა ბავშვობიდან. ხანდახან წემდა ხოლმე იმისთვის, რომ ქართული ვისწავლა. მაგრამ რა ქნა? ვისწავლე. დღემდე მახსოვს. ისე მე საქართველო ისე მიყვარს, რომ ჩემი სისხლი ჯიში არის ბოლოს და ბოლოს და დღეს ყოველ დღე როცა ვცხოვრობ, ვამახობ ჩემი ის რო ქართველი ვარ. ჯვრით დავდივარ აქ, აქ ვაფშე მაგენდა ვიდით დადიან და ასე შემდეგ. სულ ჯვრითა ვარ ხოლმე აქ. პირველად რო ჩამოვედი საქართველოში 17 წლის მერე, პირველად ანუ რო ვიყავი, ანუ ვიგზენი რო საქართველოში ვიგზენი, просто ბავშვობა ვიგზენი. პლეხანურზე შევედი ბებია ჩემთან და ბაბუა ჩემთან. ჩემი ბავშვობა 5 წლის რო ვიყავ, ფეხბურთს რო ვთამაშობდი მან, ყველაფერი გამახსენდა. ყველაფერი მახსოვდა. და მე 3 წლიდან ყველაფერი რომ მახსოვს თან უფრო ძლიერი იყო თან ჩემთვის. მაგრამ ანუ ჰაერითაც ვიგზენი, რომ საქართველოში ყველა ფრით მიგზენ საქართველოში ვარ და უფრონდი. დაძაბანაში ვითამაშე უკვე ასროვი ყველაზე ძლიერ რეჟისორთან და ჩემთვის იყო ეგ ცოტა საქართველოში დაბრუნება. ცრემლები მქონდა ხოლმე სულ, იმიტომ რომ როგენა წრება რაღაცა სულ სხვანაირია. ანუ მე ისე შევხედე, რომ
დედა ჩემ სულენატრებოდა საქართველო, ამათ სულენატრებოდა მაგაზე არის ბოლოს და ბოლოს. ანუ როგორც სამიდარო არის ჩეხოვის, სულ ენატრებათ, აი ცხოვრება როგორ დაკარგეს. და ეგრევით ძენით ჩემი ოჯახის ყოველ შემთხვევაში. ბავშვობიდან მეეგრევით ძენით. ხალხს გონია რომ ემიგრანტები მიდიან და მუშაობენ და ასე შემდეგ, მაგრამ ეგრე არ არის ცხოვრება. სულ სხვანაირი ცხოვრება აქვს ქართველებს, ემიგრანტებს. მაგას ვერ ხვდებიან მეორე ხალხი. და იქ ჩემთვის ეგეც ძნელია, ჩემთვის მისაღებად. ძალიან ძნელი არის, იმიტომ რომ შენ ქვეყანაში არ ხარ ბოლოს დაბოლოს. და მარტო ხარ. სულ მარტო. ოჯახთან ერთადაც თუ იქნები, მარტო. შენ და შენი ოჯახი მარტო. და მარტო. ისო წინდა წინცა. ძალიან ძნელი არის. კარიერაც სხვანაირად დავიწყე, ანუ ფეხბურთელობა მინდოდა ვაფშე. ხომ და მე რეჟისორობა. ჯერ ფეხბურთელი ვიქნები და მეთქი და მე რეჟისორი მეთქი. მაგრამ ბოლოს და ბოლოს მოდის დრო, როცა ხვდები უკვე ვინ ხარ და რა ხარ. და შიგნიდან მივხვდი ჩემს ხეულში, მივხვდი რომ და გულში რომ სხვა რაღაცა მეძახის და ანუ ცოტა ის არასწორია რომ თქვა ეგეც, მაგრამ აი გულში მართლა დამიძახა მსახიობობა. თეატრში მუშაობდი და ვიცხა მუშაობა და მსახიობებს უყურებდი, რომ ნახე ეს თეატრის მსახიობები, აი ცუდად გავხდი. ცოტათი დაჟე ვიეგოისტე. იმიტომ რომ მე ვარ მეთქი, მე უნდა ვიყო მან მეთქი. ხომ და მაგ დროს ზუსტად როცა აი ეგ შეგრძნება მქონდა, ავტომატურად ორჯერაც არ დავფიქრდი. ფეხბურთს გავანებე თავი და დავიწყე მსახიობობა, ანუ წავედი და ვისწავლე. ნოლიდან დავიწყე ბოლოს და ბოლოს მსახიობად. მაგრამ სულაც ბავშვობიდან ფანტაზიორი ვიყავი და დედა ჩემი მათყოარას მეძახდა ბავშვობიდან. ხომ და ჩემთვის ეგ იყო კარგ ხარეზე წავიღე, ჩემი სიცრუე, კარგ ადგილას წავიღე ჩემი სიცრუე და ჩემი ფანტაზიები. გადავიღე ეგ მოკლე ფილმი და ძალიან ძნელი სცენა იყო. ძალიან ისეთი ემოციური და სიზიფური და ადამიანი უნდა გამელახა ისე რომ სიკვდილამდე უნდა წავიდე და მეორე მხრიდან ცუდი შეგრძნებები გაქვს და მაგან ამეყვანა მე მეორე ფილმში, უფრო გრძელ ფილმში, ფესტივალებში იქნება ეგ ფილმი. ხომ და მაგან ამეყვანა და მათ გავაკეთე პოსტტრავმატიული ჯარისკაცი. რეკლამებიც გავაკეთე, ერთი ლუდის რეკლამაც გავაკეთე და ერთი კიდევ ნარკოტიკების რეკლამაც გავაკეთე. ანუ ნარკოტიკებს რო უარყო. მაგის რეკლამაც გავაკეთე. ხომ და კიდევ ახლა ერთი მოკლე ფილმი გავაკეთე. ეგეც ფესტივალებში იქნება, მოკლე ფილმების ფესტივალებში იქნება. სპონსორია სამშენებლო და სარემონტო მასალების ჰიპერმარკეტი მოდუსი.